ეს არის ჩემი ახალი მანქანა Dodge Challenger RT Cat-Pack 332 Shaker White Body, რომელიც შევიძინე Lion Autos დახმარებით. რამდენიმე თვის წინ დადგა ის დრო, როცა გადავწყვიტე, რომ უნდა მეყიდა ჩემი dream car-ი, ჩემი საოცნებო მანქანა. როდესაც მოვიკითხე, როგორ შეიძლებოდა ეს ყველაფერი გამეკეთებინა, ჩემმა მეგობარმა მირჩია Lion Auto. მე და ჩემი მეგობარი მივედით Lion Auto-ში. ვუთხარით იმ მოდელის შესახებ, რომელიც მინდოდა და რომელიც იქნებოდა ჩემი საოცნებო მანქანა, რაზეც ბავშვობიდან ვნატრობდი, ასე ვთქვათ. გავიცანი ცოდნე, რომელსაც ავუხსენი ეს ჩემი ხედვები, ასე ვთქვათ. მან რამდენიმე საათში მან იპოვა მანქანა, რომელიც რამდენიმე საათში გამოდიოდა აუქციონზე და მოვიგეთ სასურველ ფასში, რაზეც თავიდან მიფიქრეთ, რომ იდეალური იქნებოდა. მალე ჩამოვიდა მანქანა და აი უკვე აქ არის, ჩემს ხასიათში იდეალურად ძის. იუთუბერსაც უხდება, ესე ვფიქრობ. ძალიან იკონური და გამორჩეულია. რაც შეეხება Lion Autos და ცოდნეს, ეს იყო სერვისი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კომფორტული სერვისი, რაც კი ცხოვრებაში მიმიყია. რადგან მანქანა რომელიც ჩამოვიდა, ჩემს მოლოდინებს გადააჭარბა და აღმოჩნდა ერთ-ერთი უიშვიათესი ეგზემპლარი, რომელიც რამდენიმე ასეულია სულ ნაწარმოები მთელი ისტორიის მანძილზე. 2023 წელს შეწყდა Dodge Challenger-ის წარმოება და ეს მოდელი არის 2022 წლის, ანუ ერთ-ერთი ბოლო მოდელია საერთოდ რაც კი წარმოებულა. აი ესეთი კიდე ბევრი ნიუანსია. აი მაგალითად შეიკერი, რომელიც ძრავსა ფარი არის ამოჭრილი. ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამბავია, რადგან ბავშვობაში როცა ფორსას ვუყურებდი და ტორეტო თავისი დოჯით დადიოდა, რომელსაც ცხვირზე ეს რაღაც ლეგენდარული რაღაც ედგა, რომელიც არც ვიცოდი რას ნიშნავდა, თუმცა ვხვდებოდი რომ მაგარი იყო. აი ეხლა რომ გავიზარდე და მეც ეგეთი მანქანა მყავს, ძალიან რაღაცნაირად სენტიმენტალური და აღმაფრთოვანებელი. ამიტომ ამ გადაჭარბებული მოლოდინებისთვის და სუპერ კომფორტული სერვისისთვის დიდი მადლობა Lion Autos და ასევე ცოდნეს პირადად.